რომ ადამიანმა მომწერა და ზურას არ ვიცი რამდენად აქვს შეიძლება საუბრის თავი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის ყველას მადლობას გეუბნებათ და ყველას გეუბნებათ გვერდში დგომისთვის. თავის სიტყვას და ზურას შენ თვითონ თქვი ეს სიტყვა, რავი, რაც გინდა და რა როგორ შეძლებ. ყველას დიდი მადლობა რა ესეთ სიყვარულისთვის და დავდგები ფერზე და ყველას მოგეფერები დავწერე. ერთადერთი ჩემოძმაო შენ არინერეულო ზურამ, კარგად იცი, ძალიან ემოციური კაცია და ეს მე მგონი ახალი არ არის თქვენთვის, რაც თავარია ზურა ჩემოძმაო, უბრალო ხალხი დაგიდგა გვერდით, უბრალო ადამიანები. აი ზურას სახელითაც მადლობას გიხდით თითეულ მათგანს, ვინც გვერდში დაუდეგით აი ამ კაცს, აი ამ სათაყვანებელ ადამიანს. რა ლიგია, ყველას მოგიკითხავთ აბსოლუტურად, ყველას მესიჯზე გიპასუხებთ რა. ზურა იმასთან შედარებით, როგორც იყო კარგად არის კლინიკა გულში ვართ ახლა ჩვენ ზურა, მე მგონი ხო, დიდი მადლობა ამ კლინიკას, ჩემი მეგობარი აჩიკოს, დიდი მადლობა ყველას დიდი მადლობა ამ სიყვარულისთვის, რომელიც ჩემს მიმართ გამოიჩინეთ, დიდი მადლობა. და რა ვიცი რა, მე თქვენ ოჯახებში სიხარულე ერთმანეთს გაუფრთხილდით ხალხო რა, არაფერი არ არის ჩვენი ცხოვრება, წამია, წამი და არ ის გულისთვის ხდება ეს ომები და რაღაც კონფლიქტები და თელი კონფლიქტები. მოვეფეროთ ერთმანეთს და ვიყოთ რა ერთად რა, ერთი პატარა ერი ვარ. გენაცვალე, დიდი მადლობა ყველას რა. ზურა ამ წუთში როგორ ახარ? აი ხლა როგორ ძნობ თავს იმასთან შედა? დღეს ხვალ ალბათ გამომწერეთ სახში და რა ვიცი და სახში გავაგზავნებ პურნალოს. ხო, რაც ეს რაც შეეხება ზურას ჯანმრთელობას, ჩემო კარგო ადამიანებო, და რაც შეეხება იმ თავარ პრობლემას, რაც ზურას უდგას, რის გამოც ეს ადამიანი ნერვულობის გამო მოხვდა აი აქ ამ კლინიკაში, მოდი ნუ შეასუსტებთ იმ პროცესს, ყველას მოგმართავთ, ვინც გინდათ ინკოგნიტო იყავით, ვინც გინდათ გამოჩდით, ვისაც გინდათ მეგაგიკეთებთ რეკლამას, აი არ მინდა. ზურა ამას არ იტყვის, მე ვიცი ამის ხასიათი. ეკი არა, აი ეს რა როგორი ადამიანია, თქვენ არ ვიცი იცით, მე გეტყვით რომ ეს არის ადამიანი, რომელსაც შეუულია სხვაზე სთხოვოს დახმარება ხალხს და სხვის გულისთვის შეაწუხოს და თვითონ დაჭირდა კაცისთვის თვითონ არაწუხებს და ისევ რა, ისევ თქვენ და ეს უბრალო ხალხი ჩემო ზურა, რომელიც გვერდში გიდგას რა. დიდი მადლობა ყველას და ყველა ოჯახში სიხარული და ჯანმრთელობა ყოფილი. მოგლეთ ადამიანებო, მადლობას გიხდით. მე ყველას, ვინც 4-5 ადამიანს რაღაც გზავნილი, რაც ჰქონდათ გამოგზავნილი, ახლა ზურას ის მოუტანე, ის თავის საქმეში ამას გამოიყენებს და ვისაც შეგიძლიათ და როგორ შეგიძლიათ განაგრძეთ გასაკეთებელი საქმე, ამას ზურასთან ერთად არ ვიტყვი გასაგები მიზეზების გამო. და მოგლეთ კიდევ ერთხელ ძალიან დიდ მადლობას გიხდით ყველაფრისთვის, ზურას სახელითაც, მისი სამეგობროს სახელითაც და ზურა მაგრა იქნები ჯანმრთელად იქნები, იმიტომ რომ შენ აი ამ ხალხს უყვარხარ, ხალხს რომელსაც ზურა დოიჯაშვილი სტიმულს აძლევს, როცა სცენაზე დგას და ბევრ ადამიანს იმედს აძლევს იმისა, რომ ყველაფერი კარგად იქნება. მადლობთ ხალხო და დროებით. ახვამდის.